ვიტყოდი იმას, რომ ძალიან კარგი არის, რომ ეს ვებგვერდი შეიქმნა სპეციალურად ქალთა ფრთისთვის, ერთიანი ნაციონალურ მოძრაობის, ქალთა პოლიტიკაში მონაწილეობა, პოლიტიკური პარტიის ცხოვრებაში მონაწილეობა არის უმნიშვნელოვანესი ზოგადად პოლიტიკური პარტიების განვითარებისთვის და მათ შორის ერთიანი ნაციონალურ მოძრაობისთვის და ასევე საქართველოს დემოკრატიული პროგრესისთვის და ამიტომ ძალიან მიხარია, რომ ეს ვებგვერდი მისცემს უფრო მეტ შესაძლებლობას ქართულ ქალებს, რომ მიიღონ პოლიტიკურ ცხოვრებაში აქტიური მონაწილეობა.